მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ოს მოგესალმებით ყველას. ახლა ვიმყოფებით კლავ ტოლების ოლიმპიურ სტადიონზე, ხედავთ აი ესე მაყურებლები. ანუ დღეს არის 9 აგვისტო 2023 წელი და ტოლების ჩემპიონატი გრძელდება სრულისვლით და დღეს ერთმანეთს შეერკინებიან სოფელ ნოღის გუნდი, აპლოდისმენტები ბიჭებო. და სოფელ ტოლების გუნდი. ძალიან კარგია. კიდევ ერთხელ თქვენი სახელები და გვარებით მიესალმეთ საზოგადოებას. ანდრია ბოცოს. გამოკადევა. სორნიკა ბურგან. ნიკოლოს ბურგან. პეპური ვახტანგის და შანიც. ნიკოლოს ბოცოს. გელოვიჩი. ზუკა ხუჭო. იორგი მიქაშაული. აბოტუასე ტორნიკე ლანჩაო, უკა ლანჩაო, საბაცინსა. დავით მეკაშაძე. ინერეთ ხელ აპლოდისმენტები დავაჯილდოთ. აი ესე ბატონი.